მაშინ დაუდგარი არ მიცემ მეთქი პული. ცოდვა არისო, არა, ცოდვა მეთქი. მას ზუსტად იმდენი პული აქვს, რამდენიც საჭიროა. თუ პული ჯიბეში გექნება ბლომად, მაშინ ამას გულს ვერ დაუდებ. ამის თაულას. პული უნდა ქონდეს იმდენი, რომ იშრომო, იწვალო და შენ თვითონ შექმნა და შენ თვითონ უნდა შენი ნაშოვი პული უნდა ჩაიდო ჯიბეში. ბატონო გელა, კიდევ ერთ წიგნს მივადგები თქვენის ნებართვით. ხშირად ახსენებთ ამ წიგნს, აკოცე ბაყაყს და კიდევ ერთხელ რომ განვმარტოთ მოსახლეობას, მაყურებლებს. აჩვენეთ, დათო მოიწევს ამ წიგნის შინაარსი აკოცე ბაყაყს. ახლა თქვენ ჩემი ბიბლიოთეკა იცით, ხო? დიახ. და ჩემ ბიბლიოთეკას თქვენ ყველა სარგებლობთ. მე გეუბნებით, აი ეს აუცილებელია. მაგრამ პრაქტიკაც ხო უფრო მნიშვნელოვანია. ძალიან მნიშვნელოვანია. ახლა რას ქვია აკოცე ბაყაყი? უყურე, ამის დამწერმა ეს დაწერა. შენ არ ხარ მწერალი, შენ მწერალი ვერ იქნები. და არც გინდა წიგნის დაწერა. შენ ამ წუთას გინდა ბიზნესმენი გახდე და ფული იშოვ, ხო? რატო უნდა იწვალო? სიტყვაზე ვთქვათ, სხვა საქმე გაქვს, შენი მიდრეკილება სხვა არის. ფული შოვნა, ხო? ადექი შეოჯახაშნებულო. მთელი დღე რომ მიდიხარ, გოგოა თუ ბიჭი, მთელი დღე რომ დადიხარ, მთელი დღე სურათებს იღებ, მთელი დღე სადღაც ცეკვაო, ღერი ხარ, ადექი. მთელი დღე ფჭილებს რომ იკეთებ და ტატუებს რომ იკეთებ, შეოჯახაშნებულო. მე ვეუბნები ყველას, თქვენი თაობის ადამიანებს. ეს წიგნი აიღე, იყიდება ეგერ. მეგობრე, კაცი გეუბნება, აკოცე ბაყაყს. რამდენმა პროცენტმა ახალგაზრდა მიცის ამის სათაურის პასუხი. რას ქვია აკოცე ბაყაყს? შეჭამე ბაყაყია მეორე წიგნი, ხო? აი ყურე როგორ არის. კოტე როგორ არის ბიზია. შენ რომ ბაყაყი არ შეჭამო და ის დრო არ დადგეს რომ შენ ბაყაყი არ შეჭამო, იმიტომ ამან ჭამა ბაყაყი. ამან ჭამა ბაყაყი დაუშვა შეცდომა და ეს წიგნი შეცდომიდან დაწერა. რომ შენ არ დაუშვა შეცდომა. გეუბნება მე დაუშვი შეცდომა და ბაყაყი შევჭამე. ბაყაყს ვაკოცე. და შენ არც აკოცო და არც დაუშვა შეცდომა, იმიტომ რომ აგერ წერია და წაიკითხე, ხო? თუ შენ გადაწყვეტილებას ვერ მიიღებ და დაელოდები ხვალინდელ დღეს, საქმე არ გამოვა. წამებში უნდა ღებულობდე გადაწყვეტილებას. უყურეთ როგორ არის. ბიზნესი ამ ასაკში უნდა დაიწყოთ და ერთი რამ იცოდეთ, რომ მე ვთქვი, რომ ერთ-ერთ